გამარჯობათ, მეგობრებო. მე ვარ ვახო ჯაფარიძე, ფსიქოლოგი და ფსიქოთერაპევტი. ამ ვიდეოში მინდა გასწავლოთ ერთი საინტერესო სავარჯიშო, რომელსაც მოყავს ნორმალურ მდგომარეობაში მწყობრში ჩვენი ნერვული სისტემა. ესე ვთქვათ, ეს სავარჯიშო სასარგებლო იქნება მათთვის, ვისაც ხსურს მოიხსნას ნერვული დაძაბულობა, მოიხსნას პანიკური შეტევები, მოიხსნას ემოციური გამოფიტვა, მოიხსნას დეპრესიული მდგომარეობა და ასევე ხშირ შემთხვევებში, ყოველთვის არა, მაგრამ ხშირ შემთხვევებში ეს სავარჯიშო მისი რეგულარული შესრულების შემდეგ შველის უძილობას ძალიან კარგად. ესე იგი, სანამ ამ სავარჯიშოს დავიწყებდეთ უშუალოდ, ხო, სანამ გიჩვენებთ, როგორ კეთდება ეს ძალიან მარტივი და სწრაფი სავარჯიშო, მინდა რომ ასე ვთქვათ, ვისაუბროთ ასევე უკუჩვენებებზე, რა შემთხვევებში არ შეიძლება ამ სავარჯიშოს კეთება. არ შეიძლება მისი კეთება, თუ გჭირთ ეპილეფსია ან შიზოფრენია ან გაქვთ მაღალი ქალიში და წნევა. აი ამ შემთხვევებში არ შეიძლება ამ სავარჯიშოს კეთება. ძირითადში ეს სავარჯიშო ადამიანებზე მოქმედებს ისე, რომ ისინი დუნდებიან, მოდიან ძალიან კომფორტულ შინაგან განწყობაზე, ასე ვთქვათ, მათი კუნთები რელაქსაციის მდგომარეობაში მოდის და ნერვული სისტემა მოდის წონასწორობის მდგომარეობაში. მაგრამ სამწუხაროდ არის სადღაც ადამიანების 10-15%, ვისაც ეს სავარჯიშო პრინციპში არ უხდება. აი როგორ უნდა მიხვდეთ, რომ უნდა შევეშვათ ამ სავარჯიშოს, ხო? მაგალითად, თუ სავარჯიშოს შესრულების შემდეგ პირიქით დაიძაბეთ ან რაღაც აღზნებულობის მდგომარეობა მოვიდა, ესე იგი სავარჯიშო არ გიხდებათ და მისი შესრულება თქვენთვის რეკომენდირებული არ არის. ასევე სავარჯიშოს შესრულების დროს შეიძლება იყოს მსუბუქი თავბრუსხვევები, მსუბუქი თავის ტკივილი, ტკივილი თვალების არეში, შეიძლება მსუბუქი გულის რევაც კი იყოს. მაგრამ თუ ეს, ასე ვთქვათ, სავარჯიშოს შესრულების დროს ძლიერი ტკივილი იგრძენით, ხო, აი ამ ტიპის, ან ძლიერი გულისრევა დაანებეთ თავი, ეს სავარჯიშო თქვენ არ გიხდებათ და ამ შემთხვევაში უნდა ეძებოთ თერაპიის სხვა სავარჯიშოები და სხვა საშუალებები. ესე იგი, ამ სავარჯიშოს გაკეთება შეგვიძლია მაშინ, როდესაც ვზივართ და რაღაცას უნდა მივეღრნოთ ამ დროს. როდესაც ისწავლით ამ სავარჯიშოს გაკეთებას, მისი კეთება შეიძლება დაწოლილ მდგომარეობაშიც და შეიძლება ფეხზე დამდგარ მდგომარეობაშიც, ოღონდ თუ ფეხზე დგეხართ, რამეს უნდა მოკიდოთ ხელი, რომ თავბრუსხვევისგან არ დავარდეთ, არ დაეცეთ, ხო? შესაბამისად, თვითონ სავარჯიშო. ისე იგი, კომფორტულად დავჯექით, მივეღდენით საზურგეს და შემდეგ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, ხო? თვალის მოძრაობას ვაკეთებთ შემდეგი სქემების მიხედვით. ანუ პირველი, თვალის მოძრაობა არის ვერტიკალური. ზემოთ, ქვემოთ. ზემოთ, ქვემოთ. აბსოლუტურად აუჩქარებლად ვაკეთებთ აი ამ მოძრაობას, ზემოთ, ქვემოთ. სულ ვაკეთებთ 10 ჯერ. ანუ ჩამოვიდა, ავიდა, ითვლება ერთხელ, ხო? ანუ 1, 2, 3 და ასე შემდეგ. სულ უნდა გავიმეოროთ 10 მოძრაობა. და ვაკეთებთ ამას მაქსიმალური ამპლიტუდით, ხო? აი რაც შეიძლება მაღლა თვალები, რაც შეიძლება დაბლა. ან ეს პირველი მოძრაობა. ამის შემდეგ 10 ჯერ ვაკეთებთ ჰორიზონტალურ მოძრაობას, მარცხნიდან მარჯვნივ. მარცხნიდან მარჯვნივ. ასევე აუჩქარებლად ვაკეთებთ ამ მოძრაობას და ასევე მარჯვ შეიძლება მაქსიმალური ამპლიტუდით. ასე ვაკეთებთ 10 მოძრაობას, ანუ იქით აქეთ ითვლება ერთ მოძრაობად. სულ ვაკეთებთ 10. შემდეგ მარცხენა ზედა კუთხიდან მარჯვენა ქვედა კუთხეში, ხო? ავედით, ჩამოვედით. ასევე მაქსიმალური ამპლიტუდით აუჩქარებლად ვაკეთებთ აი ამ მოძრაობასაც 10 ჯერ. და შემდეგ მეორე დიაგონალზე ვაკეთებთ მოძრაობას, ხო? მარჯვენა ზემოთა კუთხე, მარცხენა ქვემოთა კუთხე, მარჯვენა ზემოთა კუთხე, მარცხენა ქვემოთა კუთხე. ამასაც ვაკეთებთ 10 ჯერ. ანუ ყველა ამ მოძრაობას, ვერტიკალურს, ჰორიზონტალურს, მარცხნიდან მარჯვნივ, მარჯვნიდან მარცხნივ, ყველას ვაკეთებთ 10-10 ჯერ.
როდესაც ეს გავიმეორეთ, ეს არის ასე ვთქვათ პირველი რაუნდი. Სულ ასეთი რაუნდი უნდა გქონდეს 3 სულ ან მაქსიმუმ 4. ხო? როდესაც ეს ყველაფერი გავაკეთეთ, შემდეგ ამ საავარჯიშოს გაკეთების შემდეგ როგორც ეს ადამიანები დუნდებიან, ხო? თუ გსურთ რომ ამ საავარჯიშოს მეშვეობით ასე ვთქვათ ებრძოლოთ სტრესს, ებრძოლოთ უძილობას, მაშინ კარგია მისი გაკეთება ძილის წინ. თუ ასე ვთქვათ შემდეგ გიწევთ მუშაობა რაღაც საქმეების კეთება, ხო? საინტერესოა რომ შეიძლება ისე მოგადუნოთ ამ სავარჯიშომ რომ ძილი მოგინდეთ საერთოდ, თუ თქვენი ნერვული სისტემა გადაღლილია განსაკუთრებით აი ამ სტრესორებისგან და პრობლემებისგან და შეიძლება ვერ გააკეთოთ გასაკეთებელი საქმე, იმიტომ რომ უბრალოდ კარგად ჩაგეძინებათ. ხანდახან ეფექტი შეიმჩნევა მაშინვე, აი პირველივე გამეორებაზე. მაგრამ იმისთვის რომ მივიღოთ მდგრადი ეფექტი, ხო, თუ ასეთი ტიპის პრობლემები გვაწუხებს, ასე ვთქვათ, დიდი ხანია, სასურველი იქნება რომ კვირაში 4-ჯერ ან 5-ჯერ გავაკეთოთ ეს სავარჯიშო და ვაკეთოთ ეს 1 თვის მანძილზე. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ძალიან მდგრად ეფექტს. რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი. ესე იგი, როდესაც თვალი მოძრაობს, თვალები იქით-აქეთ, თავი გაჩერებულია ერთ ადგილზე, მოძრაობს მხოლოდ თვალები. მეორე მომენტი, როდესაც თვალებს ვამოძრავებთ, ამას ვაკეთებთ მაქსიმალური ამპლიტუდით, ხო? აი რაც შეიძლება დიდი, ფართე ამპლიტუდა ამ შემთხვევაში და კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ი სუნთქეთ, იმიტომ რომ ხანდახან ადამიანებს ავტომატურად ავიწყდებათ ხოლმე სუნთქვა, როდესაც ამ მოძრაობებს იწყებენ. არა, ი სუნთქეთ ნორმალურად, ღრმად და თქვენთვის კომფორტულად. თუ გავიმეორებ, ხო, თუ ამ სავარჯიშოს გაკეთების შემდეგ დუნდებით, ყველაფერი კარგია, განაგრძეთ. თუ დაგძაბათ, ხო, მაშინვე დაანებეთ თავი და ასე ვთქვათ, აღარ გააგრძელოთ ამ სავარჯიშოს კეთება, ის თქვენ არ გიხდებათ. იმ შემთხვევაში თუ სისტემატიურად გააკეთებთ ამ სავარჯიშოს და იმპირობით, რომ ის თქვენ გიხდებათ და თქვენს დადებითად მოქმედებთ, მოქმედებს, მიიღებთ რამდენიმე ძალიან სასიამოვნო ბონუსს, ასე ვთქვათ. პირველი არის ყურადღების კონცენტრაციის გაუმჯობესება, ხო? აი ხანდახან განსაკუთრებით ეხლა საინფორმაციო საუკუნეში ადამიანები ხშირად უჩივიან იმას, რომ აი ძალიან ბევრი რაღაცა დაათრევს მათ ყურადღებას იქით-აქეთ და მნიშვნელოვან რაღაცებზე ვერ აჩერებენ ყურადღებას. აი ეს სავარჯიშო დაახლოებით 3 კვირაში ერთ თვეში თუ მას სისტემატიურად აკეთებთ, ძალიან კარგი კონცენტრაციის უნარს აღადგენს თქვენს ნერვულ სისტემაში. მეორე მომენტი არის მეხსიერების ხარისხის აღდგენა, არა დრამატულად, არა ასე ვთქვათ უზარმაზარი ეფექტით, მაგრამ ეფექტი მაინც საგრძნობია ამ შემთხვევაში, ხო? ან დადებითად მოქმედებს, ასე ვთქვათ, მეხსიერების აღდგენაზე. ასევე ეს სავარჯიშო შეიძლება დაეხმაროს იმათ, ვინც გადაიტანა ინსულტი აღდგენაში, ხო? ასე ვთქვათ, ნერვული სისტემის მუშაობის, მაგრამ ერთი პირობით. აი ინსულტის შემდეგ მხოლოდ ერთ თვეში შეგიძლია დაიწყოთ ამ სავარჯიშოს კეთება. არა მაშინ, აი ერთი თვე გავა, მკურნალობა ტარდება რაღაცა და აი ერთ თვეში შეგიძლიათ შეუდგეთ ამ სავარჯიშოს კეთებას და ასევე აუცილებლად გაიარეთ კონსულტაცია თქვენს მკურნალ ექიმთან ამ თემაზე. კიდევ ერთი ბონუსი არის მხედველობის გაუმჯობესება. და რა ამ დროს მნიშვნელობა ადამიანი ახლო მხედველია თუ შორს მხედველია, ხო? რაღაცა დოზით მისი მხედველობაც უმჯობესდება ამ შემთხვევაში. აი სულ ეს იყო ამ მარტივი სავარჯიშოს მეშვეობით შეგიძლიათ მნიშვნელოვნად გააუმჯობესოთ საკუთარი ნერვული, ასე ვთქვათ, ნერვული სისტემის საკუთარი მდგომარეობა, მოიყვანოთ თავი წესრიგში, ასე ვთქვათ, და იყოთ ჯამთელად. შესაბამისად, მინდა გისურვოთ დიდი ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ, წარმატება და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი YouTube-ის არხი, ასევე გამოიწერეთ, ასე ვთქვათ, დაემატეთ ჩემს გვერდზე Facebook-ში, ფსიქოლოგი ვახტანგ ჯაფარიძე, ლინკს აუცილებლად ნახავთ ამ ვიდეოს ქვეშ. და ასე ვთქვათ, გამომყევით და მაქვს გეგმებში რომ კიდე ბევრი ძალიან საინტერესო გამოყენებითი მეთოდი გაგიზიაროთ იმისთვის რომ ალბათ უმეტესობა პრობლემას, რაც კი შეიძლება წარმოიშვას და რაც არ მოითხოვს ძალიან ისეთ პროფესიულ კომპეტენტურ ჩარევას ფსიქოთერაპევტისა, რომ შეძლოთ ასეთი პრობლემების თქვენ თვითონ მოგვარება. გისურვებთ ჯანმრთელობას და ნახვამდის.